აუ, კაცო, შეგიძლია მომაწვი ერთი? მადლობა. ათასცხრაასსამოც წელს ზაპოროჟიეს ავტომშენებელმა ქარხანამ ცილერიტრაჟიანი მანქანების სერიული წარმოება დაიწყო. ავტომობილს ქალაქის საპატივცემულოდ ზაპოროჟეცი უწოდეს. ზაპოროჟეცი ზას 965 გამოდიოდა 1960-1963 წლებში. მისი თვითამწეობა 300 კილოგრამი, სიჩქარე 100 კმ/სთ, ხოლო საშუალო წვა 5-7 ლიტრი გახლდათ 100 კმ-ზე. ამ ავტომობილის სიმძლავრე დაუჯერებელ 30 ცხენის ზალას შეადგენდა. ხალხმა მალევე დაიწყო ზაპოროჟეცის კნინობითი მეტსახელებით მოხსენიება. მაგრამ ამის მიუხედავად, თავისი ფასის, ეკონომიურობის თუ მართვის სიიოლის წყალობით, მანქანა მოსახლეობაში საკმაოდ დიდი პოპულარობა მოიხვეჭა. დანამდვილებით არ არსებობს ცნობები იმის შესახებ, თუ რამდენად წარმატებით იყენებდა ამ ავტომობილს ისეთი პროფესიის ხალხი, როგორიცაა მაგალითად კალათბურთელი. თუმცა შეგვიძლია ამ კითხვას სულ მალე მოვფინოთ ნათელი, რადგან დღევანდელი სტარტერის სტუმარია საქართველოს საკალათბურთო ნაკრების წევრი ანატოლი ბოისა. გამარჯოს ვასო. როგორ ახარ? კარგად. თავად? არა მიშავს. რა შვები? ცოტა სულ. ხო მაგარი შეკითხვა დაგესვი, მაგრამ რა? არა, რაღაცას ცეკვავდი და. ხო, ცოტა წავი ცეკვესავით რა. მე ეგრე ვერასდროს ვერ გავაკეთებ, მაგრამ კალათბურთში მარტო ვარჯიში რა წესია? აი, ვერავინ ვერ ვიპოვე რა. კარგი, აი მოვედი მე და სპარინგ პარტნიორი ხო გინდა? აა, შეგვიძლია ვცადოთ. ხო, დაღლილი ხო არ ახარ რაღაც? ფელი დღეა კი ვარჯიშობ, მაგრამ ნუ არ ვიცი, აზრი თუ აქ არ ვიცი. მინდა რომ დააფიქსირონ რა, ეხა კი არა, დაღლილი. ფახი, ფახი. ეშინი აბას. მოდი ნიძლავზე ვითამაშოთ. კარგი. ნიძლავზე დიდი სიამოვნებით გეთამაშოთ. კარგი. იცი რაზე ვითამაშოთ? მოდი რაზე ვითამაშოთ? აა, გეტყვი რაზეც, მაიცა? აი ეს ნახე. ეს არის რომ პეტროლის ბარათი. ძალიან მაგარი რამეა. ესა და წაგებული კიდე ყავასკის ფულოს. მოდი ვითამაშოთ. კი. ესე იგი, ეს და ეს. ამას გესრულობთ მე. ოღონდ დღესვე. დღესვე ხო, აბა? რა თქმა უნდა, მოიცა. სუ არის ხელფასებზე იყოს და მე და მე გაი. ხელფას ხო? არა, ეხა ესეთი ზვირიც არ არის ეხა ეს. ხო და რა შეეხება ეხა რომ პეტროლის ბარას? ყურადღება ანატოლი ბოისას და სხვათა საყურადღებოთ. ქალბატონებო და ბატონებო, აქცია რომ პეტროლისგან. ყოველ ჩასმულ 30 ლარის ღირებულების საწვავზე თქვენ გადმოგეცემათ გათამაშების ერთი ბარათი. გათამაშება 26 ნოემბერს 19 საათსა და 40 წუთზე შედგება იმედის პირდაპირ ეთერში. თქვენ გეძლევათ საშუალება მოიგოთ 500 ლიტრიანი 5 ვაუჩერი, სხვა ძვირფასი პრიზი და რა თქმა უნდა სუპერპრიზი ავტომობილი Mercedes-ი. დაუბრუნდეთ კალათბურთს. აბა ვასო, ვინ მოიგო? ვინ მოიგო და შენ მოიგე, იმიტომ რომ რამდენი წესროლი და ის როლა არ წამევიდა და შენ რამდენი წესროლი ჩააგდე და. მაი და ბარათი. ა ბარათი. აჰა, ხო. აჰა, შეიძლება ეს მაინც დავლივ. ეს რა არის? აქ ჩემი სახელი წერია ისედ ეს. ტყილა მათამაშებდი? რა წერია? ნახე. საწერია, აბა. ნახე, ანატოლი ბოს. ეს იგი რა არის? ჩაწყობილი იყო თამაში? იმიტომ მოიგე, ხო? ე, ჩაწყობილი იყო, მე არ მომიგე, ამან არ მოიგო, მე მოვიგე. ყველას ხალძარია, პაჟარ! პაჟარ, არ მინდა მე კიდე მეთამაში. მე ვიცი რატომ ას ჩხუბობ. რაზე ჩხუბ? არ გინდა ყავა იყოს. ჩაწყობილი იყო, და ყავა ვიკისრო. ტოლე, ხარ ცხენი არა? შეიძლება წავაგე. როგორც ჩაწყობილი იყო, ყველაფერი, მაგრამ ყავის ქვეშიდან გამოსვლელი კაცი მე არა ვარ. მაშინ მე ვიცი, კაი ადგილი და წავიდე და იქ დავლიოთ ყავა. დავლიოთ, თქვენ ერთ პიროვით. რა პიროვით? ჩემ მანქანეთ წავიდეთ. თანახმად. ხო? კი. აი. აუ, ხერხულა ხوارზი ხარ. არა, მგონი ვეტერი.
უარესველოდი სიმართლე უგითხრა, მე მეგონა გაცილებით ნაკლები ადგილი იქნებოდა, მაგრამ აი ხა ძვირფასო ტელემაყურებლებო, ვინახა რომ ამპლუითო მითხარე სუბუხი ფორვარდი. ეს არის სუბუხი ფორვარდი ხა, ის რომ ძიმე ფორვარდი იყოს, წარმოგიდგენიათ როგორი იზნებოდა. საცობები რო არისო ქალაქში, ამით მართლა ფრიად სასიამოვნო იქნებოდა სიამოვნო. არა, მეც მაგრამ მომწონს რა. ოღონდ რა არის, ალბათ მე როცა უკვე დიდხანს დადიხარ ამ მე შეიძლება დაგხალოს. ეს არის ერთი. ხო, რო გამოხვიდე? ერთი ერთი. ხო. კარგი იქნება ძალიან. დახვიდე ცოტა კალაგურტი ითამაშო, წახვიდე ყავა დალიო. მოერგე ცოტა მანქანას? კი, მგონი, კი. ეხა ეს ხო სპორტული მანქანაა, ხედავ ამ ცოტა მოუღერთებლად გიწევ ჯდომა და ეს ავტომუზეუმიდან რო გამოვდიოდი, მინდოდა რომ ეხა რადგან სპორტული მანქანა არის, რომ სპორტსმენებთან მქონოდა რა ამბავი და ანუ შენ არ გეძახდი. შენ არა, ხა რა გეტყვი რატო? ჯერ ვიფიქრე რომ რადგან ეს ზაზია, ანუ მე ვთქვი ზაზა ფაჩულიასთან ხო არ წავიდე, მაგრამ მე დავფიქრე რომ ხა ამერიკაში ჩამოდი ამ მანქანით, მაგარი ხათაბალა არა, ხო? ხათაბალა არა მეთქი. მე ვიფიქრე, მოდი შენ ძმას დაუძახებ მეთქი ოვას რა, რომ რა ამბავში ეცე რომ ხა ის ხო შენზე დიდია. ხო. ხო და რაღაცა ეს კონტრასტი რო ყოფილიყო ამ პატარა მანქანაში, მე ვთქვი დიდი ვოვა რა ამბავი და არ გამოდა ვერ ჩავტიე რა მანქანაში. მე ვიფიქრე ევრობასკეტზე. ვინც ესე იგი მონაწილეობა მიიღო მეთქი, აი იქიდან ვინც ყველაზე მეტი ითამაშა. ანუ მე ვთქვი მათ დაუძახებ მეთქი, რა ოთხარი წამოდით მეთქი, არაო დაღლილები ვართო და არ წამოვიდენ და. მე გამახსენდა ისა, ცეკვა მე ვარსკვლავები რა. ხოდა მაგისი ჩემპიონი ხო ყავდა, ანუ ხოდა ეხა მეთქი ვინც საკვალ ვარსკვლავებში წააგო მეთქი იმას დაუძახებ მეთქი და აი ესეთი მარტივი ბიზნესის გამოზიხარ შენ ფიზიკა ვერ მოვიდე ესე. რა ქენიცი? არ გინდა რომ მომაწვე? აი სპორტსმენი ჟალიანი ბიჭები, იმიტომ მინდოდა და გასაგები ესე იგი. მომაწვევი? რა თქმა, აბა რა გამოსავალი აქ ხوار ვიდგები. აი ოქრო ხარ, ხო ვამბობდი რომ ოქრო ხარ. აი ვიფასო ტელემაყურებელი, ოქრო ადამიანი. ვარჯიში ხო გინდოდა? ეგეც შენი ვარჯიში. მიდი აბა სადე. აი მაინც რა საბჭოთა კავშირი რა. ნუ წუწუნებ ეხლა შენ. ხო არ გეჭის? გადასარევას მივდივარ. არა. აი კი ამ არა. დაჟე ბოისა ვერ ხოხავს. როგორ არის? უპროკლედე კანდაიასენ საბარანგო ეტავა ფილესოსა. ეხლა რა ხანაკამდე მოვახციეთ არა ჩვენ? ეხლა ეხლა გაგასინჯებ ღირსი ხარ მაგასე რომ ნახო რა არის ტუპინამბა. იმედია ყველა არ ვითამაშე ამბენი და არ დავიღალე. ო ახლა აგებულის ჩაბარება. მადლობა. მე ერთით ბატონ ანატოლი. აბა. კიდევ რამეს ხომ არინებავს ბატონ ანატოლი? ა ჯერ არაფერი არ გვიმეკე. კარგი, თუ რამე აქვს ბატონ ანატოლი? ერთ წუთით. დიახ. თქვენ რაღაც სხვა კაფეში არ მუშაობდით, იქიდან მახსოვ ხართ? აა, კი მუშაობდი, მაგრამ იქიდან გამომიშვეს კლიენტთან უდიერი მოპყრობის გამო. უდიერი მოპყრობის გამო? საოცარი რაღაც. ვინი ფიქრებდა? ხო. შენ ძმას ხომ არანი აქ არა? ხო და ხო შეიძლება რომ დაგვაპატეჟოს და იმანაც დაგვალევინოს ხავა, ხო? კი, რა შესაძლებელია? სხვათა შორის ახლა გამოუშვა კონიაკი XO. XO extra oldია. Extra oldი. ძალიან მაგარია. და ერთ დღეს ესე კიდე მაზიანზე არ გეთამაშები, ანუ ისე დაგპატიჟებ და დეგუსტაცია ჩავატარე. რამაიტერეს, ოღონდ შენზე უფროსია, ხო? კი, უფროსი. უფროსი არა და ანუ პრინციპში მაგის გამო, ანუ მაგალითი ეგ იყო, კალათბურთზე რო წახვედი? კი, თავდაპირველად ჩემი ძმა შევიდა კალათბურთზე და მერე მეც ესე ვთქვათ. ხო და არა, რატო გეკითხები ხა? რატო მე ფრთხილად იყავ შენ არ გაგალოთ. არ მიბაძო მეც ხა. როგორ მოხდა ხა ევრობასკეტზე რო აი მაგარ ნუ ძლიერ ლიტვას მოუგეთ? ხა ეგ ისეთი ისტორიული ამბავია.
ლიტვას მოუგეთ, მე არ მოგვიკი არასდროს. ლიტვას მოუგეთ და მე ნუ შედარებით სუსტ კი გამიკვირდა აქამდე ეგ ამ თემას რო არ შეეხე, მე მეგონა ესე კარგად დამთავრდებოდა ყველაფერი. მაგრამ მე ვიცი რა, გინდა გითხრა რატომ? იმიტომ რომ იმ დღეს ეტყობა ლონდარეზე ფორმაში არიყო, ხმა დაბლაყვი რო და გამოდიდა და წავაგეთ ჩვენ. ო, რაღაცა მაგის ბრალი მართლა არის. დაიღალეთ. ხო, ну ალბათ ცოტა ვერ შევაფასეთ მოწინააღმდეგე და ანუ ცოტა ზედმეტად თავდაჯერებულად გავედით მოედანზე. თავდაჯერებულად. აი ეს ჯობდა წაგვეგო ლიტვასთან. ხო. და უკრაინასთან მოგვეგო და გავსული ხო. აი ეს შეგიძლიათ წამი დაიკავო და ეს იქნიო? ეს. ესე? ხო, ესე შეგიძლია იქნიო. ესე. ხო, აი ქნახე რა კარგად გამოგდის და იქ რა გჭირდა ეგ ლონდარიზე როგორ გჯობდა ეს კარჩა. ფისახოცის კლიმაში მითხარ. აუ, გუმართი კაცი. არა, ხო, ну კაი ყავა ნამდვილად ღირდა მოსკარა. კიდევ რამის ხომ არ მიეცმოთ ბატონატოლი? არა, მადლობა. არა, გავდივართ უკვე ჩვენ. კიდევ გესტუმრეთ ბატონატოლი. აუ, ისე ეს ვასიკო ოდიშვილი. აჰა. მაგარია, ამეთ რო კი? საჩინა, გასა, თუ იქ ეგ აგე. ჩემი არა, მუზეუმისა. ყველაფერი ორიგინალია. ო, რა. ყველაფერი. შეიძლება იარ. ალბათ. ეჩა. გამარჯოს. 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 კი. აა, სამო. იცოცხე. Ah, bon, ça va.